ქურდული სამყაროს რომანტიზება ამბიონიდან, საეკლესიო კორუფციის გამართლება, სიძულვილისა და ქსენოფობიის წახალისება სასულიერო პირების მხრიდან. კიდევ რას ქადაგებს მრევლისთვის საჩხერელი მღვდელმსახური, რომელიც ინტერნეტ დამოკიდებულ ბავშვებს სასიკვდილოდ იმედებს. ერთპარტიული პარლამენტი ოპოზიციისთვის მანდატების გაუქმებას იწყებს. ვინ იქნება პირველი, ვისი უფლებამოსილების შეწყვეტაზე ქართული ოცნება იმსჯელებს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარ 12 საათზე მიშას ესიაშვილთან ერთად. ქვეყანას საპროტესტო გამოსვლებმა და დაუმორჩილებლობის აქციებმა მოიცვა. კარვების გაშლა გრძელდება საქართველოს დიდ ქალაქებში. ამჯერად მოვლენათა ეპიცენტრი ქუთაისია, სადაც მერიის მიმდებარე ტერიტორიაზე სამოქალაქო აქტივისტებმა და ოპოზიციის მხარდამჭერებმა კარვების გაშლა გადაწყვიტეს. იქ იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი ირაკლი ვაჩიბერაძე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ირაკლი, მიეცათ თუ არა აქტივისტებს კარვების გაშლის საშუალება და რა ხდება ამ წუთებში ქუთაისის ცენტრში? დიახ მიშა, როგორც შენ აღნიშნე, ამ წუთებში მოვლენათა ეპიცენტრი არის ქუთაისი და მერიის მიმდებარე პერიმეტრი, სადაც ათეულობით სამოქალაქო აქტივისტი არის შეკრებილი და რამდენიმე წუთში ქუთაისის მერიის მიმდებარე პერიმეტრზე უნდა გაიხსნას დაუმორჩილებლობის კარავი. აქ სამართალდამცველების უპრეცედენტო რაოდენობაა მობილიზებული, შეიძლება ითქვას, რომ ასეულობით სამართალდამცველი აკონტროლებს პერიმეტრს. სამოქალაქო აქტივისტები კი ამბობენ, რომ დაუმორჩილებლობის კარავი აუცილებლად გაიხსნება იქედან გამომდინარე, რომ ქართულმა ოცნებამ 2012 წლის შემდეგ უამრავი შეცდომა დაუშვა. ჩვენ პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით სამოქალაქო აქტივისტებს და სწორედ მათგან გავიგებთ თუ როგორი არის მათი სამოქმედო გეგმა. ჩვენთან ერთად იმყოფება ნიკა ნარსია. ნიკა, როგორი არის თქვენი სამოქმედო გეგმა და როგორ განვითარდება პროცესები ქუთაისში? დიახ, თქვენ ხედავთ კამერა, უბრალოდ აქ რამდენი პოლიციელი დგას. ქალაქის ახალ არჩეულ მერს აქ ყავს პოლიციის უპრეცედენტო, მთელი იმერეთის პოლიცია იცავს, რომ არ ვნახოთ კაცი. ეს არის დიქტატურა, რომელიც დასრულება ძალიან მალე. ჩვენ მოძრაობა საქართველოსთვის დგამთ დღეს აქ კარავს და ქუთაისელი აქტივისტები იქნებიან აქ და ერთ მშვენიერ დღეს ქუთაისი, ბათუმი, თბილისი, ზუგდიდი და თელავი ჩამოვა რუსთაველზე და დაასრულებს ივანიშვილის რეჟიმს აუცილებლად. ეს პოლიცია აფარებული ივანიშვილი დიდხანს ვერ გაძლებს და აუცილებლად დავასრულებთ ჩვენ სამოქალაქო აქტივისტები. ნიკა, ქუთაისი პოლიტიკურად ნეიტრალური ქალაქია, რთული არის ქუთაისში გამოვიდეს ადამიანი და გააპროტესტოს ის რაც ხდება. როგორ მოახერხეთ და როგორ მოახერხა ქართულმა ოცნებამ ის, რომ დღეს მერიის მიმდებარე პერიმეტრზე დაშინების მიუხედავად გამოვიდა ასეულობით ადამიანი? დიახ, რადგანაც 8 წლის განმავლობაში ერთი პოზიტივი არ შექმნა ქვეყანაში. ხალხი დაამშიეს და ეხლა გამოკვდა საერთოდ პანდემიაში. ეს არის პოლიტიკური COVID რაღაც რეგულაციები. ეს რეგულაციები არ ემსახურება სამედიცინო სფეროს, არანაირად ემსახურება მხოლოდ პოლიტიკოს და ხალხი არ გამოვიდეს, მაგრამ ხედავთ თქვენ, რომ ნელ-ნელა ხალხი იღვიძებს, ჩვენს დავარღვიათ კომენდანტის საათი 2-ჯერ და ეხლა ველოდებთ დაგვაპატიმრებენ და მიუხედავად ამისა, ჩვენ გველოდება პატიმრობა 30 აქტივისტს, დავდივართ ქალაქებში და ხსნით კარვებს და საპროტესტო მუხტწებთ მაღლა. მადლობა, ჩვენ ასევე კიდევ ერთ სამოქალაქო აქტივისტს გავესაუბრებით, თუ შეიძლება რომ გითხრათ, როგორი იქნება თქვენი სამოქმედო გეგმა იმ შემთხვევაში თუ არ მოგცემენ კარვის გაშლის უფლებას, რას გააკეთებთ და გაგრძელდება თუ არა პერმანენტული აქციები თბილისის, ბათუმის, ზუგდიდის და თელავის შემდეგ ქუთაისშიც? მოძრაობა საქართველოსთვის არ შეეგუება გაყალბებულ არჩევნებს და ბუნებრივია დღეს რანაირი წინააღმდეგობაც არ უნდა გასწოს, პოლიცამ ჩვენ აუცილებლად დავდგავთ კარავს. ეს იქნება ძალიან ძლიერი საპროტესტო კერა, რომელიც ხელშეუწყობს პროტესტის გაზრდას და არავინ აპირებს დიქტატურაში ცხოვრებას. თუნდაც იმ COVID რეგულაციას ჩვენ როდესაც დავარღვიეთ ეს რეგულაციები, თქვით რომ სისტემას არ ემორჩილებს. ეს არის დიქტატორული დრაკონული კანონების შედეგად აწყობილი სისტემა, რომელიც ემსახურება რეჟიმის შენარჩუნებას და რეჟიმის შენარჩუნებისთვის შიშველი ხელებით ვიბრძოლებთ ბოლომდე. ეს პოლიციელები თუ პირდაპირ გეტყვით, წავლენ ჩვენ წინააღმდეგ ფიზიკურ წამოვიდნონ ვართ ამისთვისაც, იმიტომ რომ ქართველი ხალხი არ იმსახურებს ჩაგვრას. ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ერთიან, თლიან, დემოკრატიულ სახელმწიფოში და არა მტრულ გარემოში, რომელიც შექმნა ბიძინა ივანიშვილი და დასრულდება ეს რეჟიმი და ამის ერთ-ერთი მთავარი ფუნდამენტი
მეტი იქნება ქუთაისი ეს მჯერა სწორედ გაგრძელდება ეს პროტესტი ძალიან დიდხანს მანამ სანამ არ მოვიგებთ ამ ბრძოლას რა არის ის მთავარი მოთხოვნები რის გამოც გაერთიანდით სხვადასხვა დიდ ქალაქებში და მართავთ აქციას რა არის მთავარი მოთხოვნა რომლის შემდეგაც უკვე შეწყდება პროტესტი დიდ მუნიციპალიტეტებში პროტესტის მთავარი მიზანი არის აი აქ წერია რომ ჩვენ ბანერზე მთავარ ბანერზე არ შეგარჩენთ მოპარულ არჩევნებს და ვითხოვთ ვადამდელ არჩევნებს იმისაც რომ ქართულ ხალხს მიეცეს საშუალება რომ დემოკრატიულ შვიდ გარემოში ნორმალური ცენტრალური საარჩევნო კომისიის პირობებში დაშინების გარეშე მოსყიდვის გარეშე ავირჩიოთ დემოკრატიული ხელისუფლება 31 ოქტომბერს ჩვენ მოგპარეს თავ ხელისუფლება მოგპარა ბიძინა ივანიშვილი ამიტომ ვადამდელ არჩევნებს მანამ არ ვივახცოთ ვიბრძოლეთ ბოლომდე რამდენი დღე და თვეცავრა დაგჭირდეს ამის ვიბრძოლეთ ვიდგებით აქ თელს საქართველოში იქნება საპროტესტო აქციები როგორც თქვენ მოისმინეთ ვადამდელი არჩევნები ეს არის ის მთავარი მოთხოვნა რის გამოც მუნიციპალიტეტებში მიმდინარეობს საპროტესტო აქციები აქ სამოქალაქო აქტივისტებთან და რიგით ქუთაისელებთან ერთად ასევე იმყოფება ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ჩვენ ამ წუთებში გავესაუბრებით პირდაპირ ეთერში ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის ორგანიზაციის თავმჯდომარის მოადგილეს გიგა შუშანიას ბატონო გიგა თუ შეიძლება რომ გითხრათ როგორ გაგრძელდება პოლიტიკური პროცესები ქუთაისში პოლიტიკური პროცესები სამწუხაროდ კრიზისშია შესული ქუთაისში ისე როგორც საქართველოში ქუთაისის საკრებულო ერთპარტიულ რეჟიმში ბოიკოტის რეჟიმში მუშაობს და საბჭოთა კავშირს დაემხანა ამამხანაგების მოძრაობა დღეს ახლა უყურებთ თქვენ ბანკის დაყაჩაღება რო გამოგვეთ დაგვიანონსებია ამდენი პოლიციელი მაშინ არ გამოვიდო და გადავსებულია ყველაფერი და ეს ნიშნავს რომ ხელისუფლებას ეშინია სახალხის პროტესტის და ეს პროტესტი აუცილებლად მიიღებს შედეგს იმიტომ რომ ჯერ არც ერთ უზურპატორს საკუთარ ხალხზე არ გაუმარჯვია და არც საქართველო არ იქნება გამონაკლისი ბატონ გიგა იმ შემთხვევაში თუ არ მოგცემენ კარვის გაშლის უფლებას ჩვენ გვახსოვს დაპატიმრებული კარავი დაპატიმრებული შეშა და ასე შემდეგ როგორი არის ოპოზიციის სამოქმედო გეგმა ყველა ეს აქტივისტი ვინც არის ინიციატორი ამ კარვის გაშლისად ისე როგორც თითოეული ჩვენთაგანი გაწყობილია საბრძოლოდ და რა თქმა უნდა ბრძოლაში ჩვენ აუცილებლად შევეცდებით კარვის გაშლას და ნახოთ დანარჩენი პროცესები გვიჩვენებს როგორ განვითარდება ასეთი არის ვითარება ქუთაისში მოვლენათა ეპიცენტრი სწორედ ყოფილი საპარლამენტო დედაქალაქია სადაც ასეულობით სამოქალაქო აქტივისტი არის შეკრებილი თუმცა ობიექტურობისთვის უნდა ითქვას ისიც რომ უფრო მეტი სამართალდამცველი არის ვიდრე აქციის მონაწილე მე ოპერატორს ვთხოვ კადრში გვაჩვენოს თუ რა ვითარება და სიტუაცია არის ახლა ქუთაისის მერიასთან სადაც სამოქალაქო აქტივისტები არიან შეკრებილები და ამბობენ რომ მათ აქვთ რამდენიმე მთავარი მოთხოვნა ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის ის რომ ჩატარდეს ვადამდელი არჩევნები და ასევე მეორე მოთხოვნა არის გადადგეს ცესკოს თავმჯდომარე თამარ ჟვანია აქ სხვადასხვა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები არიან შეკრებილი და მათ შორის არის პარტია თავისუფალი საქართველოს თანათავმჯდომარე გოგი წულაია ბატონ გოგი საკმაოდ მკაცრი და ხისტი გამოსვლა ჰქონდათ რამდენიმე წუთის წინ რომ გითხრათ რა ხდება დღეს ქუთაისში როგორი სიტუაცია და რატომ გამოვიდა ასეულობით ადამიანი დღეს ქართული ოცნების წინააღმდეგ მე ვთვლი რომ ეს დაგვიანებულიცაა და ძალიან კარგია და მიამაყება რა ქუთაისშიდაც იწყება ეს აქციები და ალბათ ყველა ქალაქში ასე რომ გაიმართება დადგება ის დრო რომ ხელისუფლება მიხვდება რომ დედა აღარ მეყოლება თუ არ დავთმე ეს უნდა მივახვედროთ და ეს ხდება ახლა ზუსტად აქ არ შეიძლება ადამიანი მონებად აქციო და სახში ჩაგედო არ შეიძლება მას ხმები მოპარო და არ შეიძლება ბევრი რამ და არ შეიძლება სულ შენ იყოს შენი დედავატირე ბოლო რა თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში იმყოფებით რა იქნება თქვენი მთავარი სათქმელი რას ეთყოდით დღეს ქართული ოცნების ყოფილ თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილს და მოქმედ თავმჯდომარეს ირაკლი არაფერი წადი მშვიდობიანად თუკი იგი მიშა მიხვდა კაცო და რო უთხრა ამერიკელმა დააძალა თუ ბებიაჩება დააძალა წავიდა იქაც კაცო შენაც გეუნებიან გეუნება ქართველიერი წადი იყავი ოპოზიციაში 8 წლის მერე კიდო მოდი მერე კიდო წადი და ქენის ჩაულებრივი რა ცხოვრება დაგვიყენა ამ ქვეყანაში რაც როგორაც სხვა ქვეყნებში ცხოვრობენ რა
მადლობა. ეს აქ არის აქცია იმერეთის რეგიონში, ეს არის რეგიონი, სადაც არის უნიკალური გელათის მონასტერი, რომელიც რამდენიმე საუკუნის წინ აიგო, თუმცა 21 საუკუნეში იქ ფრესკები ირეცხება. სწორედ აქ აქციის მონაწილეება ასევე გელათის მონასტერთან დაკავშირებითაც გააჟღერეს. განცხადებები პირდაპირ ეთერში კიდევ ერთ სამოქალაქო აქტივისტის გავესაუბრებით. თუ შეიძლება რომ გითხრათ დღეს არის თუ არა ისევ საფრთხეში გელათის მონასტერი და რა ვის ეკისრება პასუხისმგებლობა იმასთან დაკავშირებით თუ რამ მოცემულობაშიც არის დღეს ისტორიული ტაძარი. დავიწყებ ირაკლი იმით, რომ პასუხისმგებლობა პირდაპირ ეკისრება ხელისუფლებას, რადგან გელათის სამონასტრო კომპლექსი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქუთაისისთვის. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ხელისუფლებამ მოახდინოს დროული რეაგირება და ის პრობლემები, რაც არის გელათის მონასტრში, მოგვარდეს დროულად. სამოქალაქო აქტივისტები აპროტესტებენ ქვეყანაში შექმნილ ვითარებას, მაგრამ მთავარი და მნიშვნელოვანი საკითხი ამ წუთისთვის ქუთაისისთვის არის გელათის ტაძარი. ამიტომ ჩვენ ყველა ერთად ვაპროტესტებთ შექმნილ ვითარებას, ასევე ქვეყანაში და ქუთაისში მთავარ საკომპლექსო მონასტერს, რომელიც ფაქტიურად ინგრევა ყოველ დღე, ყოველი წვიმის და ყოველი თოვლის მოსვლის შემდეგ. ეს არის ჩვენი ძირითადი მოთხოვნა. მადლობა. ასეთი არის ვითარება და მოცემულობა ყოფილ საპარლამენტო ქალაქში ქუთაისის მერიასთან. უჩვეულოდ ბევრი ადამიანი გამოვიდა დღეს. მოგეხსენებათ, ქუთაისი პოლიტიკურად ნეიტრალური ქალაქია. რთულია ამ ქალაქში გამოვიდა ეს ადამიანი, რომელიც არის ხელისუფლების წინააღმდეგი, თუმცა დღეს ეს მოხდა და სამოქალაქო აქტივისტები ამბობენ, რომ ქუთაისში პროტესტი არ შეწყდება. ირაკლი ვაჩიბერაძე გვერდთვებოდა ქუთაისიდან, მაშასე სამოქალაქო დაუმორჩილებლობამ და საპროტესტო აქციებმა ამჯერად იმერეთის რეგიონი მოიცვა. ჩვენ კი გადავიდეთ დღის სხვა თემებზე. დეკანოს თადეოზის სკანდალური შოკის მომგვრელი და სახიფათო ქადაგება. სასულიერო პირი, რომელიც ინტერნეტ დამოკიდებულ ბავშვებს სასიკვდილოდ იმეტებს, ამბიონიდან სიძულვილის შემცველ და ქსენოფობიურ განცხადებებს აკეთებს. მამა თადეოზი თავისი ქადაგებით ახდენს ქურდული სამყაროს რომანტიზებას, ამბობს, რომ კრიმინალური ავტორიტეტები სიტყვის ხალხია და რომ წარსულში ისიც ახლობლობდა ამ სამყაროსთან. თადეოზი ვაქცინაციის წინააღმდეგაც ილაშქრებს, წინა ხელისუფლებასაც აკრიტიკებს და საეკლესიო კორუფციასაც აქეზებს. გიგლა თუმანიშვილმა მოისმინა ქადაგების სრული ვერსია. გიგლა, კიდევ რის წახალისებას ახდენს სასულიერო პირი თავის გამოსვლაში და რატომ არის ამბიონიდან მსგავსი შინაარსის განცხადებები განსაკუთრებით სახიფათო საზოგადოებისთვის? დიახ, მიშა, უნდა აღნიშნოს, რომ ჭიათურისა და საჩხერის ეპარქიის მღვდელმსახურის ეს ქადაგება, საკვირაო ქადაგება იყო ნამდვილად შემზარავი მოსასმენი, მით უმეტეს მაშინ, როცა მსგავსი სიტყვები ისმის ამბიონიდან. დეკანოს თადეოზმა ისაუბრა ბევრ საკითხებზე, მათ შორის იყო ვაქცინაციის თემა და მან საკუთარი ქადაგება დაიწყო ქურდული სამყაროს შესახებ საუბრით. ის ერთგვარად დადებით კონტექსტში მოიხსენიებს ქურდული სამყაროს კანონებს და ასევე მორალურ ჭრილში ახსენებს ის აი ამ ურთიერთობას, რომელიც აქვს ქურდულ სამყაროს ერთმანეთთან და მის მრევლს დღეს არ დაუმალავს, რომ თავად დეკანოზიც იყო ერთი პერიოდი სწორედ აი ამ სამყაროს წარმომადგენელი და ახლოს ჭიდროდ დაკავშირებული პირი. რაც შეეხება სხვა თემებს, რომელიც საკვირაო ქადაგების დროს მან ისაუბრა, ის ეხებოდა ვაქცინაციის საკითხს და საკმაოდ საშიში მოსაზრება გამოთქვა მან ამბიონიდან ქადაგების დროს. მან თქვა, რომ თითქოს და მოსახლეობას ემუქრებიან და აიძულებენ, რომ გაიკეთონ ვაქცინა, წინააღმდეგ შემთხვევაში, ვინც უარს იტყვის ვაქცინაციაზე, მას შეუწყვეტენ სოციალურ დახმარებას ან პენსიას. უნდა აღინიშნოს, რომ მსგავსი რამ არავის არასდროს არ უთქვამს, მით უმეტეს ამ ქვეყანაში, რომ თქვათ, ვინც არ აიცრებოდა რაიმე ფინანსურ დახმარებას შეუწყვეტდნენ. განსაკუთრებით შემზარავი იყო კიდევ ერთი ნაწილი ქადაგებისა, ეს ეხებოდა ბავშვებს, მოზარდებს. მან თქვა, რომ სჯობს ბავშვი დაიღუპოს ადრე, ვიდრე ის პარაზიტი გაიზარდოს. აი ეს არის მისი სიტყვები, რომელიც ქადაგების ერთი ნაწილი იყო და საკმაოდ სკანდალური იყო ეს ქადაგება. დღეს ჩვენ ჩავედით ჭიათურაში იმ ტაძარში, სადაც მსახურობს და რომლის წინამძღვარიც არის დეკანოზი თადეოს სარალიძე, თუმცა მას დღეს განმარტებები აღარ გაუკეთებია. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა ის ქადაგება, რომელიც კვირას მან ამბიონიდან მრევლს გაუგზავნა, რომელიც საკმაოდ სკანდალური აღმოჩნდა. ვიყავ იმ ბიჭებთან იმ სისტემაში მართლა ვაჟკაცები იყვნენ და კომუნისტთა ვერ მეგობრებთ კომკავშირებთან, ვერ მეგობრებთ აფერისტები იყვნენ და ამ ქურდულ წრეში მქონდათ. იქ პირველი მოთხოვნილება იყო გავატყოფი ნახულობთო, პატიმარსო ნახულობს, აი კანდიდატზე იყო ლაპარაკი. სამართლე რაც ლაპარაკობდი, რა წილში, რა მემარგერიცის წილში, კაცო. რატო გაყარე სააკიანო ეკიდან ის ქურდები, იცი? ერთი წილს არ თმევდნენ.
მეორე სამართალს ახლა ზოგიერთი რელიგიური ადამიანი არ ამბობს სამართალს ისინი ვინც იყო ნამდვილი ან ჩაცხრილეს და ამბობდნენ სამართალს და გამოიშორეს ესინი ასე ისე გაუშვეს ბუქარები დაეწყეს არ გაიკეთებ აცრას პენსიას მოგე ჯერა პენსია მათხოვრული პენსია მომესა და თავი ურტყან კედელზე და სოციალურს მოგიხსნი ვიზი ქართულ სოციალურად ჭირდებოდეს მე პენსია უნდა მჭირდებოდეს კაცო რახან ჭიათურის მოქალაქე ვარ და აქ მე ვემსახურები მაღაროელებს და საერთო სისტემა მოწამულ ქვეყანა 1000 ევრო თვეში ერთხელ უნდა ჩამიდო ჯიბიში არ დამემალია მე და მუშას რამდენი მიცეთ მე ეს არ ვიცი ახლა აშინებენ რომ ახლა ესე ვირუსი გამოდის თუ ბავშვებს უნდა დაეტაკო დაენახე ახლა როგორშინე ბავშვებო არაფერს არ დაგეტაკება თქვენ თავარიათ მაშკაცები იყავით პატიოსნები იყავით ეკლესიის ერთგულები იყავით და ისეთი რომ გააკეთოთ ქვეყანას გამოადგენთ კაცოცხლეს ბაბუ თუ არა და თუ პარაზიტი იქენი ტელეფონზე დაჯექი შტერივით იყავი არ სპორტში ვარგე ეკლესიის შევი მაშინ არ ჯობია პატარა ბოქტეს სასწაულში წავიდე ვიდრე დიდი ვირი გაეზარდოს თავას თადეოს სალარიძეს დღეს დაახლოებით 2 საათის განმავლობაში ველოდით ტაძართან, სადაც ის მსახურობს და რომლის წინამძღვარი არის ჭიათურის ეპარქიაში, თუმცა მას დამატებითი განმარტებები აღარ გაუკეთებია თუ რას უკავშირდებოდა მისი ქადაგება და რა იყო მიზანი აი ამ ქადაგების, რომელიც კვირას მრევლის წინაშე იქადაგა. მან დატოვა ტაძარი დღეს ის საზეიმო წირვაზე საერთოდ არ მდგარა, სხვა სასულიერო პირმა აღავლინა მსახურება, თუმცა ჟურნალისტებთან მას განმარტება აღარ გაუკეთებია. რატომ თვლით რომ იმ პერიოდში როდესაც თქვენ ქურდული მენტალიტეტი გქონდათ ამ პერიოდში რომ ადამიანებთან დღეს ურთიერთობა და რომელ მღვდელთან საუბარია ამ თემაზე ნორმალურია რომ ესე გვექცევა დეკანოზ თადეოს სარალიძის ქადაგებასთან, სკანდალურ ქადაგებასთან და აი ამ მძიმე საკვირაო ქადაგებასთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ განცხადება გაავრცელა საპატრიარქომ საჩხერესა და ჭიათურის მიტროპოლიტის მეუფე დანიელის განცხადება გაავრცელდა საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის Facebook გვერდზე. მე წაგიკითხავთ ახლა აი ამ ქადაგებას, სადაც დაგმობილი არის დეკანოზის ეს ქადაგება. მინდა გულისტკივილით აღვნიშნო, რომ დეკანოზ თადეოს სარალიძის საკვირაო ქადაგება სრულიად შეუფერებელია სახარებისეული სწავლებისთვის. ეპარქია იმჟელებს მომხდარის შესახებ და უახლოეს მომავალში დააკისრებს მას შესაბამის პასუხისმგებლობას. რა სასულიერო სანქცია და სასჯელი იქნება გამოყენებული დეკანოზის მიმართ ცხადია ჯერჯერობით უცნობია. ეს ეპარქიის მმართველმა უნდა გადაწყვიტოს. მეუფე დანიელი თავად მიიღებს გადაწყვეტილებას. ის ახლა სამების საკათედრო ტაძარში პატრიარქთან ერთად დღევანდელ დღეს სადღესასწაულო მსახურებაში იღებს მონაწილეობას, რომლის დასრულების შემდეგაც მას მოუწევს გაკეთება რა სასჯელი ამოქმედება დეკანოზ თადეოზისთვის იმის გამო, რომ მან საკმაოდ მძიმე ქადაგებით მიმართა მრევლს კვირას. იგლა თუმანიშვილი საუბრობდა მამა თადეოზის შოკის მომგვრელ ქადაგებაზე. ერთპარტიული პარლამენტი კი ოპოზიციისთვის მანდატების გაუქმებას იწყებს. დღეს საპროცედურო საკითხთა კომიტეტი ლევან ხაბეიშვილისა და შალვა ნათელაშვილისთვის უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხზე იმსჯელებს, რადგან ამ ოპოზიციონერებმა პირველებმა დაწერეს განაცხადი მანდატების დატოვების თაობაზე. გაყალბებული არჩევნების პროტესტის ნიშნად. უკვე ხვალიდან კი ქართული ოცნება სხვა ოპოზიციური დეპუტატების მანდატების გაუქმებაზე დაიწყებს მუშაობას. საბოლოო ვერდიქტი პარლამენტმა უკვე 2 თებერვალს ჩანიშნულ პლენარულ სხდომაზე უნდა მიიღოს. თუმცა ოცნება არ გამორიცხავს, რომ საკითხი ღია კენჭისყრაზე გაიტანონ და ოპოზიცია პარლამენტში ხელოვნურად ჩატოვონ. თათია წოწონება მოგვიყვება საპარლამენტო მოსმენების შესახებ. თათია როდისთვის დაიწყებს მსჯელობა საპროცედურო კომიტეტი ამ საკითხზე და აპირებს თუ არა ერთპარტიული პარლამენტი ოპოზიციის მოთხოვნის სრულად დაკმაყოფილებას. დღეს 6 საათზე არის ჩანიშნული საპროცედურო საკითხთა კომიტეტის ხდომა, სადაც მიშა როგორც ჩვენ თქვი, მხოლოდ 2 დეპუტატის შალვა ნათელაშვილის და ლევან ხაბეიშვილის მანდატების გაუქმების საკითხს განიხილავენ, რაც შეეხება დანარჩენ 49 ოპოზიციონერს მათი მანდატების და უფლებამოსილების შეჩერების საკითხი უკვე ხვალგავა საპროცედურო საკითხთა კომიტეტზე, საბოლოოდ კი პლენარულ სხდომაზე 2 თებერვალს გავა საკითხი 51 ოპოზიციონერი დეპუტატისთვის უფლებამოსილების შეჩერების თაობაზე. ოპოზიციაში კი პოზიციები არის უცვლელი.
მართალი ისინი არაპირებენ გაყალბებული არჩევნების შედეგად მიღებულ პარლამენტში შემოსვლას და ბიძინა ივანიშვილისთვის და ქართული ოცნებისთვის ამ პარლამენტის გაფორმებას. შესაბამისად ისინი მოუწოდებენ ქართულ ოცნებას, რომ რაც შეიძლება მალე გაუქმდეს მათი უფლებამოსილება და ქვეყანაში დაინიშნოს რიგგარეშე არჩევნები, რაც მათი შეფასებით პოლიტიკურ კრიზისს განუხტავს. კარგი იქნებოდა აქამდე დაეკმაყოფილებინათ და რატომ აკეთებენ იმას, რომ კანონის შესაბამისად არ იქცევიან ამ უფლებამოსილებას არ წყვეტენ, ეს არის საკითხავი. რაც შეეხება მათ გადაწყვეტილებას, ახლა ისინი შეაჩერებენ ამ უფლებამოსილებას, არ შეაჩერებენ ან რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, ფიქრობ ნაკლებ მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ისედაც ყველასთვის ცხადია, რომ ეს არის ერთპარტიული პარლამენტი, ამ პარლამენტის გარდა ყველაფერი თქვია, უფრო შეგვიძლია დავარქვათ ქართული ოცნების ოფისი და ჩვენ ველოდებით შეთანხმებას რიგგარეშე ვადამდელ არჩევნებზე. წინააღმდეგ შემთხვევაში აზრი ეკარგება ქვეყანაში პოლიტიკის წარმოებას. მარტივი რამის გამო კონსტიტუციური უფლება ადამიანებს აქვს ჩამორთმეული, შესაბამისად ხალხი არჩევანს ვერასდროს ამ პირობებში ვერ გააკეთებს. ქართული ოცნება ძალიან კარგად აცნობიერებს, რომ კიდევ უფრო მეტ შიხში შევლენ და საკუთარ მდგომარეობას კიდევ უფრო დაიმძიმებენ, თუ ყველას ერთად გაუქმებენ მანდატს. გაუგონარი ამბავია, ამას ვერ ახსნის ვერც საზოგადოებასთან ქვეყნის შიგნით, ვერც დასავლელ პარტნიორებთან. არც ამდენი გამბედაობა აქვს, რომ ყველას გაუუქმოს და ასეთ რადიკალურ ზომაზე წავიდეს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ არალეგიტიმური პარლამენტი კიდევ უფრო არალეგიტიმური გახდება, იმიტომ რომ უმრავლესობის, ხო, 52%-ის პროპორციით არჩეულ ოპოზიციურ პარტიებს გაუქმოს მანდატები, ამასაც ვერანაირად ვერ ახსნის. ამიტომ შედის აი ესეთ რაღაცა კატათაგობანას თამაში. ქართული ოცნების პროპაგანდა ცდილობს დააჯეროს საზოგადოება, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ოპოზიციაში არის არცთა სხვადასხვაობა. ეს ჩვენი მხრიდან ეს იყო მკაფიო გზავნილი კიდევ ერთხელ ამასთან დაკავშირებით, ხოლო ქართული ოცნება რაც არ უნდა ეცადოს ხელოვნურად გაწელოს პროცესი, მით უფრო ხრმა კრიზისში შევა და აქედან ერთადერთი გამოსავალი არის დემოკრატიული ვადამდელი არჩევნები. რაც შეეხება მართულ გუნდს, როგორც ჩანს, ქართული ოცნების მხრიდან მორიგ პოლიტიკურ ტრიუქთან გვაქვს საქმე, ვინაიდან როგორც ჩანს, ქართული ოცნება აპირებს, რომ თავისუფალ კენჭისყრაზე გაიტანოს ოპოზიციონერი დეპუტატებისთვის უფლებამოსილების შეჩერების საკითხი და ვინაიდან გუნდში არის აზრთა სხვადასხვაობა, დიდი ალბათობით თავისუფალი კენჭისყრის შემდეგ ჩააგდებს მართველი გუნდი ოპოზიციონერი დეპუტატებისთვის მანდატების გაუქმებას და ფორმალურად დატოვებს ოპოზიციას პარლამენტში, რითაც შეძლებს ასე ვთქვათ გააფორმოს საპარლამენტო არჩევნების შედეგები, ასე ვთქვათ, საერთაშორისო პარტნიორებთან, თუმცა ყველა თანხმდება იმაზე, რომ თუ ოპოზიციას ტოვებ ფორმალურად მაინც პარლამენტში, შენ იტოვებ სივრცეს, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებებისთვის და შეთანხმებისთვის, თუმცა დღეს ირკვევა, რომ ქართული ოცნება არაპირებს არანაირ დათმობაზე წასვლას და მათთვის კვლავ წითელ ხაზად რჩება რიგგარეშე არჩევნების ჩატარება და პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება. საინტერესოა ესეთი საბოტაჟის რეჟიმი რამდენად წაადგება ჩვენ ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის შემდგომ დემოკრატიულ განვითარებას. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ ეს დეპუტატები, რომლებიც არჩეულნი არიან, მათი მხარდამჭერების მიერ მოვიდნენ და მიიღონ ამ პროცესში მონაწილეობა. ხომ აქვთ და ქონათ აქამდეც გონივრული ვადა. ეს ყველაფერი დამოკიდებულია მათ პოზიციაზე, ხო? რას ამბობენ ისინი? აგრძელებენ საბოტაჟს და თუ კი საბოტაჟს აგრძელებდა არ გსურს დემოკრატიულ პროცესში მონაწილეობა, მაშინ უნდა შეუწყლეთ უფლებამოსილება, ხო? მათი არჩევანია ეს. იმ შემთხვევაში თუ კი ეს ადამიანები საუბრობენ შემდგომ შესაძლო ცივილურ მოლაპარაკებებზე და ასე შემდგომ პროცესებზე, ამის მიხედვით უნდა საბოლოოდ იყოს გადაწყვეტილება მიღებული. მე არ დავუჭერდი ამას, აი ახლანდელი მდგომარეობით ხარს, რადგან ვფიქრობ, რომ ყველა შესაძლებლობა უნდა იყოს გამოყენებული, კონსულტაცია, მოლაპარაკება, ასე შემდეგ, იმისთვის, რომ დეპუტატები შემოვიდნენ პარლამენტში. ამაზე ცალსახა პოზიცია, აი ამ წუთის მდგომარეობითაც არ არის, განსხვავებული პოზიციები არის და დღევანდელი შეხვედრები და კონსულტაციები სწორედ ამას მიეძღვნება, რომ სულისკვეთება ერთი და იგივე გვაქვს ყველას, რომ მაქსიმალური შანსი მიეცეს ყველას, რომ კარები არ დაიხუროს. ასაანალიზებელი არის ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და არა ესე როგორ შემოგვითვალეს და იმის მიხედვით მოიქცეთ. ამ წუთებში კი ერთპარტიული პარლამენტი რეგლამენტში შესატან ცვლილებებს განიხილავს რიგგარეშე სესიის ხდომაზე, რაც გულისხმობს ოპოზიციონერი დეპუტატებისთვის უფლებების ზრდას საპარლამენტო ცხოვრებაში, მაგალითად მათ ექნებათ საშუალება, რომ პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე წარადგინონ, ასევე კომიტეტების თავმჯდომარეების მოადგილეები წარადგინონ, თუმცა ოპოზიციაში ეს უკვე შეფასდა როგორც მორიგი მოგრთამვის მცდელობა, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების მხრიდან იმისთვის, რომ ოპოზიციონერი დეპუტატები შემოიტყვონ პარლამენტში, ოპოზიცია კი კვლავ
გაუპრინციპულია მათ პოზიციაში, ისინი გაყალბებულია არჩევნების შედეგად მიღებულ პარლამენტში შემოსვლას არაპირებენ და მოუწოდებენ ქართულ ოცნებას სწრაფად შეუწყდეთ მათ უფლებამოსილება. თათია წოწონავა გვერდებოდა პარლამენტიდან. ქართველი ხალხი საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ კორონა რეგულაციებსა და დაწესებულ საგანგებო მდგომარეობას ქვეყნის გაღატაკებული და განწირული მოქალაქეები საკონსტიტუციო სასამართლოში ასაჩივრებენ. დარღვეულია საკუთრების უფლება, სამეწარმეო თავისუფლება და ადამიანის ფუნდამენტური უფლებები. ბიზნესისა და ხელისუფლების შეხვედრები კი უკვე რამდენიმე დღეა ყოველგვარი შედეგების გარეშე გრძელდება. ხელისუფლება ეკონომიკის გახსნაზე უარს ამბობს და არც გაკოტრებული ბიზნესის და არც გაღარიბებული მოქალაქეების პრობლემების გათვალისწინება არ სურს. საქართველოს მოქალაქეები ახლა იძულებულები არიან სამოქალაქო დაუმორჩილებლობას მიმართონ. დეა მამისეიშვილი გვერდება ამ თემით ახლა პირდაპირ ეთერში. დეა, რა სტრატეგია აქვს ბიზნესს, რომელმაც ხელისუფლებისგან ხისტი უარი მიიღო ყველა მის მოთხოვნაზე? ხელისუფლებისგან უარყოფილი ბიზნესი ქართულ ოცნებასთან საუბარს წყვეტს. ახლა კერძო სექტორის წარმომადგენლები ერთმანეთის პირისპირ არიან და ერთმანეთში მართავენ კონსულტაციებს იმისთვის, რომ სამომავლო სტრატეგია ჩამოაყალიბონ და კონკრეტულად გაწერონ ის გეგმა, რომლითაც მომავალში ისინი იხელმძღვანელებენ. თუმცა იქამდე ბიზნესის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მათ აღარ რჩებათ სხვა გზა გარდა მასობრივი დაუმორჩილებლობისა, რომელსაც მიიღებს ქართული ოცნება, რომელმაც უკვე 1 წელია ქვეყანა დააპაუზა. ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ საპროტესტო აქციები იქნება გარდაუვალი, ვინაიდან არაფერი დაახევინებს ქართულ ოცნებას უკან, გარდა იმ ფართომასშტაბიანი პროტესტისა, რომელიც ხელისუფლებამ რეალურად საკუთარი გადაწყვეტილებების შემდეგ უნდა მიიღოს. დღეს კერძო სექტორის წარმომადგენლებს ჩვენ ვესაუბრეთ, რომლებიც მეტწილად იხსენებდნენ გუშინდელ შეხვედრას მთავრობის ადმინისტრაციაში. ისინი ამბობდნენ, რომ ყველა მათ პრობლემაზე გიორგი გახარიას და მის გუნდს ჰქონდა ერთი პასუხი, რომ ბიზნესი არის უპასუხისმგებლო და ისინი საკუთარ პირად ინტერესებზე ფიქრობენ და რეალურად არ ადარდებთ ხალხის ჯანმრთელობა. თუმცა ქართულ ოცნებას ავიწყდება ერთი ნიუანსი, რომ ბიზნეს სექტორის, ზოგადად კერძო სექტორი არის სახელმწიფოს გადამხდელი. ანუ ისინი ავსებდნენ და ავსებენ ბიუჯეტს ახლა უკვე იმ ფულით, რომელიც მათ ფიზიკურად აღარ აქვთ. დღესდღეობით უკვე კონკრეტულად ლაპარაკს ხელისუფლებასთან მე მგონი აზრი აღარ აქვს, იმიტომ რომ გუშინდელი დასკვნა რაც გამოვიტანეთ არის ის, რომ უბრალოდ არაპირებენ არაფრის გახსნას და არ უნდათ მეტი თავისატკიება, რადგანაც ამ ეტაპზე ვერ ხედავთ იმ რესურსებს, რომ კიდევ ველაპარაკოთ ხელისუფლებას, რასაც აბსოლუტურად ფუჭი დროის კარგვაა. ამიტომ შევჯერდებით იმ კონკრეტულ ნაბიჯებზე, რომელიც შეიძლება იყოს უფრო რადიკალური და ვაგრძნობინოთ ხელისუფლებას, რომ ვართ ბევრი, უფრო ბევრ ხალხს შეგვტკივა გული იმ ზოგად პრობლემებზე, რაც ქვეყანაში არსებობს, იმიტომ ეს არ არის მარტო ერთ სექტორის პრობლემა. აქ არის ერთი კონკრეტული სპეციალისტების, ეპიდემიოლოგების მიერ გამოთქმული აზრი, რომელიცაც ემორჩილებიან ესე და ეკონომიკა ვერ დაემორჩილება ვერავით არ ეპიდემიოლოგებს, იმიტომ რომ ხალხი გაჭირვებაა ძალიან დიდი. იმის მაგივრად ამ შეხვედრაზე რომ ჩვენ რაღაცა კონსენსუსამდე მისულიყავით, უფრო დიდი უფსკული გააჩინა ჩვენს და ასე ვთქვათ, კერძო სექტორს, ბიზნესსა და ხელისუფლებას შორის და საერთოდ ყველანაირი აზრი ამომეწურა და იმედი იმის, რომ რაიმე შეიძლება კონსტრუქციული საუბარით გააგებინო. პროტესტი ქუჩაში სამართლებრივი დავაკის სასამართლოში ეს არის სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებთან ერთად რიგითი მოქალაქეების გეგმაც. არასამთავრობო ორგანიზაციები უკვე მუშაობენ იმ სარჩელზე, რომელიც უახლოეს დღეებში დარეგისტრირდება საკონსტიტუციო სასამართლოში, სადაც მოსარჩელე მხარე არის საზოგადოება, რიგითი ადამიანები, რომლებსაც უშუალოდ შეეხოთ ის შეზღუდვები, რომლებიც ქვეყნის მთავრობამ ამოქმედა 1 წლის წინ. რაც შეეხება მოპასუხე მხარეს, ის იქნება ქართული ოცნება და საინტერესოა როგორი იქნება ამ შემთხვევაში მმართველი გუნდის არგუმენტაცია სასამართლოში. უახლოეს დღეებში დარეგისტრირდება აღნიშნული სარჩელი სასამართლოში და მას ათასობით ადამიანი ხელს აწერს. კონსტიტუციური სარჩელი შეგვაქვს, რომელთაც ვითხოვთ არაკონსტიტუციურად იქნეს ცნობილი ის შეზღუდვები, რომელიც აბსოლუტურ დისკრეციას აძლევს საქართველოს მთავრობას დააწესოს ნებისმიერი შეზღუდვა, რომელსაც იგი მოისურვებს და ამავე დროს ის შეზღუდვები, რომლებიც მეწარმეობის თავისუფლებას და საკუთრების უფლებას ლახავს. მნიშვნელოვანია რამდენად სწრაფად განიხილვა საკონსტიტუციო სასამართლო ამ სარჩელს, ვინაიდან ჩვენ დღეს ხედავთ ადამიანებს, რომელთა ბიზნესიც არის სეზონური და მათი ინტერესი არის, რომ საკონსტიტუციო სარჩელი დროულად იყოს განხილული და მათი მოთხოვნაც დროულად დაკმაყოფილებული. ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო იქნება თავისუფალი და დამოუკიდებელი.
რამდენიმე კვირაა ხელისუფლება გიორგი გახარიას ხელმძღვანელობით ხვდება კერძო სექტორს სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს და ისინი ისმენენ იმ ადამიანების პრობლემებს, რომლებსაც უკვე 1 წელი არ ეძლებათ მუშაობის საშუალება, თუმცა ყველა მათგანის შემთხვევაში მმართველ გუნდს აქვს მხოლოდ ერთი პასუხი. ისინი ფიქრობენ, რომ რეალურად პანდემიის მართვისთვის არის აუცილებელი ის შეზღუდვები, რომლის მიხედვითაც ხალხი სახლშია გამოკეტილი, ხოლო მოსახლეობის უდიდესი ნაწილი უბრალოდ უსამსახუროდ და შემოსავლის გარეშე დარჩა. დეა მამისეიშვილი საუბრობდა სარჩელზე, რომელიც საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ საქართველოს მოქალაქეების სახელით საკონსტიტუციო სასამართლოში შედის. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ჯო ბაიდენის პირველი სატელეფონო საუბარი რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინთან. თეთრი სახლის ინფორმაციით პრეზიდენტმა ბაიდენმა გარკვევით განაცხადა, რომ შეერთებული შტატები მტკიცედ იმოქმედებს ეროვნული ინტერესების დასაცავად რუსეთის ქმედებების საპასუხოდ, რომლებიც ზიანს აყენებს ამერიკის შეერთებულ შტატებს ან მის მოკავშირეებს. პირველივე სატელეფონო საუბრისას ჯო ბაიდენმა უკრაინის სუვერენიტეტს მხარი კიდევ ერთხელ დაუჭირა პრეზიდენტებმა ამერიკულ კომპანია Solar Winds-ზე განხორციელებულ კიბერშეტევაზე ისაუბრეს. დღის წესრიგის თემები იყო ასევე რუსეთის მიერ ავღანეთში ამერიკელი ჯარისკაცებზე გამოცხადებული ნადირობა, ჯილდოს სანაცვლოდ და ოპოზიციონერი პოლიტიკოსის ალექსეი ნავალნის მოწამვლა. პრეზიდენტებს შორის სატელეფონო საუბრის შესახებ განსხვავებული ინფორმაცია გაავრცელა კრემლმა, სადაც ნათქვამია, რომ ვლადიმერ პუტინმა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების ნორმალიზების მნიშვნელობაზე ისაუბრა. ამერიკის 56-ე პრეზიდენტის პირველივე სატელეფონო საუბარმა პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინთან სრულად შეცვალა შეერთებული შტატების დამოკიდებულება რუსეთის ფედერაციასთან. პირველივე საუბარში პუტინს ახალმა პრეზიდენტმა აგრძნობინა, რომ ის არ აპირებს შეეგუოს პერმანენტულ სამხედრო და კიბერთავდასხმებს მის მოკავშირეებზე. კიდევ უფრო მწვავე იყო ამ საუბრის დროს უკრაინის საკითხის წამოწევა, რაც იმას ნიშნავს, რომ ბაიდენი კონკრეტული პრობლემების დასახელებასაც არ ერიდება. თუმცა დასანანი და სამწუხაროა ის, რომ ამ საუბრის ნაწილი არ ყოფილა საქართველო, რომლის 20% რუსეთის მიერ არის ოკუპირებული. არის თუ არა ეს საქართველოს ხელისუფლების არ გაღიზიანების პოლიტიკის და საგარეო ასპარეზიდან საქართველოს პრობლემების მიზანმიმართული გაქრობის პირდაპირი შედეგი? ნინო გაზდელიანი განაგრძობს ამ თემაზე საუბარს. ნინო, რა გამოხმაურება მოჰყვა ბაიდენის და პუტინის პირველ სატელეფონო საუბარს თბილისში? მიშა, იქიდან გამომდინარე, რომ შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციისათვის რუსეთთან ურთიერთობები იქნება პრიორიტეტული საკითხი. ქართულ ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ბაიდენის გაპრეზიდენტება არის საქართველოსთვის შანსი, თუმცა მათ არ აქვთ მოლოდინი, რომ ამ შანსს გამოიყენებენ და უფრო წამოწევენ საქართველოს პრობლემატურ საკითხებს, მათ შორის ოკუპაციას. მათი შეფასებით, საქართველოს საგარეო უწყება ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით არის პასიური და ეს დადასტურებულია იმითაც, რომ საქართველო ფაქტობრივად გამქრალი არის ყველა მნიშვნელოვანი შეხვედრებიდან საუბრის, როგორც ერთ-ერთი მთავარი საკითხი და მათი შეფასებით სწორედ ეს არის საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა. თუმცა განსხვავებული პოზიცია აქვს, ბუნებრივია, მმართველ გუნდში ისინი ფიქრობენ, რომ თუ ამჯერად არა, სხვა დროს ნახსენები იქნება საქართველო. ჯო ბაიდენის პრეზიდენტობა არის საქართველოსთვის ძალიან დიდი შანსი, იმიტომ რომ მისი ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება სწორედ რუსეთთან ურთიერთობა, მაგრამ ამ შანსს სჭირდება გამოყენება. და ეს ხელისუფლება ამ შანსს ვერ და არ გამოიყენებს. ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის დიპლომატები, მათ შორის საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში, უდიდეს დიპლომატიურ კაპიტალს ხარჯავს რეჟიმის გათეთრებაზე და პოლიტიკური დევნის, გაყალბებული არჩევნების და სხვა საკითხების გათეთრებაზე და გამართლებაზე, ნაცვლად იმისა, რომ ადვოკატირება მოახდინოს საქართველოს საკითხის მნიშვნელობის ახალ ადმინისტრაციაში. ის რომ ამერიკის შეერთებული შტატების ახლადდაშეული პრეზიდენტი ესაუბრა რუსეთის პრეზიდენტს და ჩამოთვალა ძალიან ბევრი პრინციპული საკითხი, რომელიც ამერიკის ინტერესის სფეროშია. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი უკრაინის სუვერენიტეტის მხარდაჭერა, ეს არის ძალიან კარგი და იმედს გვაძლევს, მაგრამ აქ ჩამონათვალში საქართველოს სუვერენიტეტი და ოკუპაცია როცა არ არის ნახსენები, ეს რა თქმა უნდა არის ძალიან დამაფიქრებელი და მიანიშნებს იმაზე, რომ ის ასე ვთქვათ პოლიტიკური ბრძოლა საგარეო ველზე არ არის საკმარისი და გაცილებით მეტია გასაკეთებელი. ეს არის შედეგი იმისა, რომ საქართველოს საგარეო უწყება არის ძალიან პასიური ბოლო
წლებია განსაკუთრებით და შესაბამისად, რა თქმა უნდა, საქართველოს თემატიკა და საქართველოს პრობლემებზე საუბარი და ამაზე ხმამაღალი საუბარი აღარ ხდება საერთაშორისო არენაზე ჩვენ და პარტნიორებთან და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, აქტუალობა საქართველოს თემა სამწუხაროდ კარგავს. ამიტომ ეს სასწრაფოდ არის გამოსასწორებელი, რომ ჩვენი ხმა უფრო ხმამაღლა ისმოდეს საქართველოს ხმა საერთაშორისო არენაზე. მე ვფიქრობ, ეს არ არის ერთადერთი ასე ვთქვათ შანსი და ფორმატი საქართველოს პრობლემების წამოწევის, საქართველოს პრობლემების ხშირად ისმის არაერთ მაღალი ტრიბუნიდან და მე ვფიქრობ, ამის დეფიციტი არ არსებობს. ქართული ოცნება აკეთებს მაქსიმუმს, მაგრამ მაქსიმუმ უნდა გააკეთოს ყველა. ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთ. რატომ არ ახსენეს პრეზიდენტებმა პირველი სატელეფონო საუბრის დროს და განსაკუთრებით ბაიდენმა საქართველოს თქვენ მოისმინეთ რას ფიქრობენ ამ საკითხზე ქართველი პოლიტიკოსები ოპოზიციასა თუ მართლ გუნდში და რა შეფასებები აქვს ამ სატელეფონო საუბართან დაკავშირებით უკვე პოლიტოლოგებს და საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტებს მათ მოსაზრებებს უკვე მომდევნო გამოშვებაში გაგაცნობთ. ნინო გაზდელიანი საუბრობდა იმაზე, რა გამოხმაურება მოყვა ბაიდენის და პუტინის პირველ სატელეფონო საუბარს თბილისში. ნატალია ილიჩოვას და ივერი მელაშვილს მათი ადვოკატები დღეს საპატიმროში შეხვდებიან. უფლებადამცველები დაკავებულ კარტოგრაფებს იმ ახალ მტკიცებულებებს გააცნობენ, რომელიც საქართველოს პროკურატურამ ცოლახნის წინ გაასაჯაროვა და რომელიც ადვოკატების თქმით ვერაფერს ამტკიცებს დაპატიმრებული მეცნიერების საწინააღმდეგოდ. პირიქით, კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ ბრალდებულები თანამშრომლობდნენ გამოძიებასთან, არაფერს მალავდნენ და წაყენებულ აბსურდულ ბრალში სრულიად უდანაშაულოები არიან. უკვე ხვალ კი კარტოგრაფების სასამართლო პროცესი განახდება. ნინუცა კეკელია მუშაობს თემაზე. ნინუცა რა შუამდგომლობებს დააყენებენ უფლებადამცველები უკვე ხვალინდელ პროცესზე. მიშა, როგორც ჩვენ უკვე თქვით, დღეს შეხვდებიან უფლებადამცველები ნატალია ილიჩოვასა და ივერი მელაშვილს და ასევე ჩვენთან საუბარში ისაუბრეს. განაცხადეს იმ მოთხოვნების შესახებ, შუამდგომლობების შესახებ, რომელსაც სასამართლო პროცესზე დააყენებენ და მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ ეს ადამიანები გათავისუფლდნენ წინასწარი პატიმრობიდან, რადგანაც სრულიად უდანაშაულოები არიან და მტკიცებულებები პროკურატურას რეალურად მათ წინააღმდეგ არ აქვს. როგორც უფლებადამცველები აცხადებენ, ეს დასტურდება რამდენიმე ფაქტიდან. ერთი და მთავარი ფაქტი არის ის, რომ მათ გაშიფრეს ის 28 საათიანი აუდიო-ვიდეო ფაარული ჩანაწერები, ფაილები, სადაც პირიქით ჩანს მხოლოდ ის, რომ ნატალია ილიჩოვა მაგალითად, რომელსაც ედავებიან რუკების გადამალვას, თავად თანამშრომლობს პროკურატურასთან და გარკვეულ დოკუმენტებს აწვდის მათ. იგივე ამბობენ ივერი მელაშვილზეც და ამბობენ, რომ ეს მტკიცებულებებით არ დასტურდება, რომ მათ რამე გაასხვისეს ან ანტისახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება მიიღეს. დასრულებული გამოძიების მერე გამოაქვეყნეს ეს ჩანაწერები, რაც რა თქვა უნდა გვაძლევს იმის ვარაუდს, რომ ნამდვილად არ არიან ისინი მზად და არ აქვთ დასრულებული და სრულყოფილად მოძიებული საქმის ირგვლივ არსებული გარემოებები და ხოლო ის ჩანაწერები, რაც მათ ფარულობით მოიპოვეს, ასე რა ვთქვა და დაცვის მხარისთვის იყო ეს დახურული და არ ვიცოდით ჩვენ სანამ ჩვენთვისვე ტელევიზიით არ გახდა ცნობილი, შემიძლია ვთქვა, რომ არანაირ იმ შინაარსის მატარებელი არ არის, როგორც ამას პროკურატურა აძლევს ფორმულირებას, მაგ არანაირი აღიარება არ არის, პირიქით ორივე ბრალდებული ხელს უწყობს გამოძიებას, ცდილობენ განმარტონ, როგორ მიმდინარეობდა დელიმიტაციის პროცესი, რას იყენებდნენ ამისთვის და არსებობს ჩანაწერები, სადაც ნატალია ილჩოვაც გამოძიების ხელშეწყობის მიზნით უთითებს, სად რა დოკუმენტაცია შეიძლება ინახებოდეს. ჩემი დღევანდელი ვიზიტი ბატონ ივერისთან ემსახურება კიდევ ერთხელ შემაჯამებელ, ასე ვთქვათ, ხასიათს იმ ინფორმაციის გაცნობასთან დაკავშირებით და მოსაზრებების გაგებასთან დაკავშირებით, რაც უკავშირდება უკვე საქმის სასამართლოში განხილვას, რაც შეეხება ხვალინდელ სხდომას, ჩვენ რა თქმა უნდა გვექნება არაერთი შუამდგომლობა ბრალდების ხარით მტკიცებულებების დაუშვებლებასთან დაკავშირებით, ასევე უპირველესი და უმნიშვნელოვანი შუამდგომლობა იქნება, რომ შეიცვალოს აღკვეთის ღონისძიება და ეს ადამიანები გამოვიდნენ გარეთ, გაუქმნეს პატიმრობა და ბოლოს რა თქმა უნდა ამ შუამდგომლობების შემდეგ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ზოგადად სისხლისამართლებრივი დეუნა უნდა შეწყდეს და საქმე არ უნდა გადაეცეს სასამართლოს არსებით განსახილველად.
მთავარი მოთხოვნა, რომელიც ამ ეტაპზე აქვთ უფლებადამცველებს, არის ის, რომ სასამართლო პროცესის გამართვისას წარმოდგენილი იყვნენ სასამართლო დარბაზში, როგორც ნატალია ილიჩოვა, ასევე ივერი მელაშვილი, რადგანაც პროცესი ონლაინ ხარვეზით მიმდინარეობს ხოლმე და ისინი ვერ მოახერხებენ სხვანაირად მოისმინონ სასამართლოს მიმდინარეობა. ასევე მათი მოთხოვნა არის, რომ პროკურატურის მტკიცებულებები არ იქნას დასაშვებად ცნობილი და როგორც უკვე გითხარით, მოითხოვენ, რომ გათავისუფლდნენ პატიმრობიდან დაკავებული მეცნიერები. ინუცა კეკელია საუბრობდა კარტოგრაფების საქმეზე. თბილისის მერის კიდევ ერთი სკანდალური გადაწყვეტილება. დედაქალაქის ცენტრში მზიურის სკვერთან 2100 კვადრატულ მეტრს კალაძის უწყება სარეკრეაციო ზონის სტატუსს უცვლის და მას ხელისუფლებასთან დაახლოებულ პირზე გადასაცემა დაამზადებს. ირკვევა, რომ აუქციონის ჩატარებამდე მერიამ პოტენციურ მყიდველთან უკვე მიაღწია შეთანხმებას ტერიტორიისთვის სტატუსის შეცვლის თაობაზე. შედეგად კი დედაქალაქის მაცხოვრებლები მზიურის მიმდებარედ 2100 კვადრატულ მეტრ სარეკრეაციო ზონას დაკარგავენ. ნანი სისვაძე მოგვიყვება ამ თემაზე ახლა პირდაპირ ეთერში. ნანი, რა ტერიტორიაზეა საუბარი და რა კითხვები ჩნდება თბილისის მერის ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით? დიახ, ამ ტერიტორიასთან დაკავშირებით კითხვები აქვთ ოპოზიციის წარმომადგენლებს და აგრეთვე ყველა იმ ადამიანს, რომელმაც დღეს ნახა აუქციონი, რომელიც არის მიწისნაკვეთი გამოტანილი. ეს არის შუაგულ ცენტრში ქალაქის მზიურის სიახლოვეს 2110 კვადრატული და აუქციონის ვადა იწურება ხვალ. მაგრამ რაც შეეხება უშუალოდ აუქციონით დაინტერესებულ და მიწისნაკვეთით დაინტერესებულ პირებს, ეს არის ვინმე თეიმურაზ თათეშვილი და სწორედ ეს ტერიტორია ემიჯნება მთავარი პროკურორის ოთარ ფარცხალაძის მიწისნაკვეთებს. სწორედ ამიტომ ოპოზიციას აქვს ეჭვი, რომ ეს დაკავშირებული არის ოთარ ფარცხალაძესთან და სწორედ მას სურს თეიმურაზის სახელით შეიძინოს ეს მიწისნაკვეთი და ქალაქს კიდევ ერთი რეკრეაციული ზონა წაართვას. მაგრამ ამ გადაწყვეტილებას სანამ აუქციონზე გამოიტანდა თბილისის მერია მიწისნაკვეთს, თან ახლა 1 წლის წინ ეს ამ მიწისნაკვეთთან დაკავშირებით ერთგვარი გარიგება აწარმოა თბილისის მერიამ თეიმურაზთან და დაპირდა, რომ იმ შემთხვევაში თუ კი თეიმურაზი შეიძენდა ამ მიწისნაკვეთს რეკრეაციული ზონის სტატუსი მოეხსნებოდა ამ ტერიტორიას. ჩვენ თეიმურაზის ოფიციალურ მისამართზეც ვიყავით მისულები, სადაც ის ცხოვრობს, თუმცა ადგილზე არავინ დაგვხვდა და სატელეფონო საუბარში მარ განაცხადა, რომ არ იცის იმის შესახებ, რომ აპირებს მიწისნაკვეთის ყიდვას მზიურის მიმდებარე ტერიტორიაზე, რაც უფრო აჩენს ეჭვს, რომ ეს სწორედ ოთარ ფარცხალაძეს უკავშირდება. ვაკეში 2000 კვადრატული სარეკრეაციო ზონა გამოიტანა გასაყიდად თან ისე რომ წინასწარ უკვე კონკრეტულ ადამიანთან, კონკრეტულ კომპანიასთან შეთანხმებულია, რომ იქო სპეციალურ ზონალურ შეთანხმებას გაგიკეთებოდა სამშენებლობასაც მოგცემო. ეს მიწისნაკვეთი ემიჯნება ფარცხალაძის მიწისნაკვეთს, რაც რა თქმა უნდა დამატებით აჩენს ეჭვებს, რომ აქაც კორუფციულ გარიგებასთან გვაქვს საქმე, სადაც სარეკრეაციო ზონა 2-ში, სადაც სამშენებლობათა ფაქტობრივად უკვე გაცემული აქვს, ისე გამოიტანა აუქციონზე დედაქალაქის მერიამ კვლავ მაღალი თანამდებობის პირები და ის კლანი დაითრევს, რომელიც უკვე ნაჩვევია თბილისელების და ქართველი ხალხის საბიუჯეტო სასწრების ყოლეფას და მითვისებას. მზიურის მიმდებარე ტერიტორიაზე არის გამოტანილი აუქციონზე 2110 კვადრატული და მე როგორც ვიცი, თქვენ ხართ დაინტერესებული ამ მიწის ნაკვეთით. რა არის მე მასთან დაკავშირებით? ანუ მაინტერესებს ხართ თუ არა დაინტერესებული და აპირებთ თუ არა შეძენას? ჯერ არ ვიცი, როდის არის გამოტანილი არც ვიცი და ასე. როგორც ჩანს, თეიმურაზ თათეიშვილს არ აქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ დაინტერესებულია თავად ის მზიურის მიმდებარე ტერიტორიის ყიდვით 2110 კვადრატულით, რაც კიდევ ერთხელ ამყარებს ეჭვს, რომ შესაძლებელია მის უკან იდგეს მთავარი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე. აუქციონი ხვალ სრულდება და უკვე ჩვენთვის ცნობილი გახდება, შეიძენს თუ არა ყოფილი მთავარი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე მზიურის კიდევ ერთ მიმდებარე ტერიტორიას. ეს ნანი სისვაძე იყო. Georgian Water and Power-ის თანამშრომლები საპროტესტო აქციებს ააგრძელებენ. გაფიცვის გამო კომპანიამ რამდენიმე თანამშრომელი სამსახურიდან გაათავისუფლა. აქციის სხვა მონაწილეებს კი პროტესტის შესაწყვეტად დრო დღის ბოლომდე მისცა. გაფიცვული თანამშრომლები აქციების შეჩერებას იქამდე არ აპირებენ, ვიდრე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება.
ხალხი მშიერია სახში, ჩვენი ძმები, ჩვენი თანამშრომლები და ჩვენ მუშაობთ. არ ჩვენი ანაზღაურება არ არის შესაბამისი, მაგრამ ხალხი დაასვენეს და ხალხი მშიერია. ჩვენი მეგობრები და ერთი ოჯახი ვართ აქ და ჩვენი ოჯახი რომ მშიერია, ჩვენც მშივრები ვართ და ამ პრობლემაში კიდე ყველა ერთად ვიყავართ. პასი არის მინიმალური. ღამეებს ვატენებ, დილით დავდივარ, დავაცრებ დიდ მანქანებს. და არავინ ჩვენი პატრონი და ყურადღების მომქცევი არავინ არა. 300-400 კილომეტრს გავდივარ და გვაქვს კაპიკები, რომელიც საერთოდ ამ გარკვეულ თანამშრომლებს უკვე SMS-ები მოვიდა, რომ გათავისუფლებთ სამსახურიდან, თანამშრომლებს აქვთ რაღაცა მოთხოვნები, რომელ მოთხოვნებსაც შეიძლება ეტაპობრივად ნელ-ნელა შესრულებაზე ისაუბრონ. და ხელმძღვანელობის მხრიდან რა დათმობებზე? ხელმძღვანელობის მხრიდანაც არის რაღაც შემოთავაზებები, თუმცა დეტალურად არაფერი არ ვიცი, მეც ამ ხალხთან ერთად ვარ. ქვეყნის პირველ დიპლომატს დავით ზალკანიანს კორონავირუსი დაუდასტურდა. საგარეო საქმეთა მინისტრი ამის შესახებ სოციალურ ქსელში წერს. დავით ზალკანიანი მკურნალობას სახლში აგრძელებს. საგარეო საქმეთა მინისტრი განმარტავს, რომ ამ ეტაპზე თავს კარგად გრძნობს და ყველა პროტოკოლის დაცვით მკურნალობს. 12 გარდაცვლილი და 742 ახალი ინფიცირებული. ასეთია ბოლო 24 საათის მონაცემები. ეპიდემიის დაწყებიდან დღემდე კი ქვეყანაში კორონავირუსით სულ 250,564 ადამიანია ინფიცირებული. გარდაცვლილთა საერთო რაოდენობამ კი 3108 შეადგინა. გასული დღე ღამის განმავლობაში COVID-19-ისგან 1080-ზე მეტი პაციენტი გამოჯანმრთელდა. სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს ვირუსით გარდაცვალების 12 შემთხვევა. ჯამში პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ქვეყანაში 3108 პირი ემსხვერპლა. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 742 ახალი შემთხვევიდან თბილისში დაფიქსირებულია 340 შემთხვევა, აჭარაში 33, იმერეთში 89, ქვემო ქართლში 31, შიდა ქართლში 49, გურიაში 21, სამეგრელო ზემო სვანეთში 70, კახეთში 75, მცხეთა-მთიანეთში 20, სამცხე-ჯავახეთში 12, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 2 ახალი შემთხვევა. ძიმე პაციენტი მათგან არის 670 პირი. ხელოვნური მართვითი სუნთქვის აპარატზე ამ ეტაპისთვის იმყოფება 177 პირი. პორტუგალიის მთავრობა COVID პაციენტების ნაწილის საზღვარგარეთ გადაყვანის შესაძლებლობას განიხილავს. ამის მიზეზი ქვეყანაში სიკვდილიანობის მაღალი მაჩვენებელი და ლისაბონის ყველაზე დიდ საავადმყოფოში ჟანგბადის აპარატებთან დაკავშირებით წარმოქმნილი პრობლემები გახდა. გასულ 24 საათში პორტუგალიაში გარდაცვლილთა რაოდენობამ 291-ს მიაღწია. მთლიანობაში კი ამ ევროპულ ქვეყანაში 650,000-ზე მეტი ადამიანი დაავადდა კორონავირუსით და 11,000-მდე გარდაიცვალა. ჰოლანდიაში გრძელდება საპროტესტო გამოსვლები, რის მიზეზიც მთავრობის მიერ კორონავირუსის გავრცელების შესაჩერებლად გამოცხადებული კომენდანტის საათი გახდა. სამდღიანი არეულობის შედეგად 500-ზე მეტი ადამიანია დაკავებული. ნიდერლანდებში კომენდანტის საათი შაბათს 22 იანვარს გამოცხადდა. დღეს კი 27 იანვარს ქართული მართლმადიდებელი ეკლესია მოციქულთა სწორის ქართველთა განმანათლებლის წმინდა ნინოს ხსენების დღეს აღნიშნავს. ნინოებასთან დაკავშირებით ქვეყანაში სადღესასწაულო წირვა ტარდება, აღევლინება, მათ შორის სამების საკათედრო ტაძარში წირვა ლოცვა კათოლიკოს პატრიარქმა აღავლინა. ნინოებას მართლმადიდებელი ეკლესია წელიწადში ორჯერ აღნიშნავს 27 იანვარს წმინდანის გარდაცვალებას, ხოლო 1 ივნისს მის საქართველოში შემობრძანების დღეს. ყველა მართლმადიდებლს ილოცავთ ნინოების დღესასწაულს. ძალიან დიდია წმინდა ნინოს ღვაწლი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის გაქრისტიანებისთვის. მოგეხსენებათ ჯერ კიდევ 12 წლის წმინდა ნინოს ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის გამოცხადებით ეუწყა, რომ უნდა ჩამოსულიყო ივერიაში და მოექცია თავიდან ქართველები. წმინდა ნინომ ასევე ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის მიერ გადაცემული წმინდა ვაზის ჯვარი შემოაბრძანა საქართველოში. ყველა მოქმედ ტაძარში აღევლინება საზეიმო წირვები. მისი უწმინდესობა სამების საკათედრო ტაძარში აღავლეს საზეიმო წირვები. ასეთი იყო მთავარი ამბები ამ დროისთვის. ჩვენ პირდაპირ ეთერში უკვე 3 საათზე დავბრუნდებით. ჩვენს ეთერს კი უკვე დღის სტუმარი განაგრძობს.